მოგესალმებათ ვანო ჯავახიშვილის შოუ. Сайт. Вах, кто сайт არის ეს დასავლეთი, ვეღარ გავიგე. ვერ გავიგე сайт უნდა დავდგე. Сайт არის. Აქეთ არის თუ აი ესე, კი ბატონო. მოგესალმებათ ვანო ჯავახიშვილის შოუ. ძირფასო ტელემაყურებლებო, გაიგებდით ჩვენ ამბავს, სტრასბურგის სასამართლომ რუსთავი ორი ქიბარხალვაში გადასცა, რომელმაც ერთ საათში ყველაფერი გადაიფორმა და გენერალურ დირექტორად ნიკა გვარამიას ნასვლად დანიშნა პაატა სალია. ეს ფაქტი ძალიან გაუხარდათ მთავრობის წევრებს, ისეთი ბედნიერები იყვნენ. სიმართლე გითხრათ, ვერაფრით ვერ მივხვდი რა გაუხარდათ. რუსთავიოს სარედაქციო პოლიტიკა ვერ შეცვალეს, ძალარო ევროპაშია ვერ შეცვალეს, რუსეთი რომ ოკუპანტია ვერ შეცვალეს და ერთი მეგრელი რომ მეორე მეგრელმა შეცვალა, ეს თუ გიხარია იზეიმით. იზეიმით რა პრობლემა. Моклет რუსთავი ორი ხალვაში საკუთრება გახდა, შესაბამისად ჩვენც ეთერში გავდივართ შეცვლილი სარედაქციო პოლიტიკით. ჩვენ დამთავრდა სხვანაირად ლაპარაკოთ, სარედაქციო პოლიტიკა მთლიანად შევცვალეთ. მას ასე დავიწყებ. ივანიშვილმა დააქცია ეს ქვეყანა. ვიცი ახლა კითხავთ რომ აბა სარედაქციო პოლიტიკა შეცვალეთო, სად არიო ეგ და კი შევცვალეთ, მაგრამ ივანიშვილმა რომ დააქცია ეს ქვეყანა, ეს სარედაქციო პოლიტიკა აღარა, ეს უკვე მენტალობაა, ვითარ მეგობრებო და ამას ვერაფერს ვერ ვიშურებ. ოპოზიცია აცხადებს, რომ ბიძინამ უკვე რუსთავი ორის ჩაიგდო ხელშიო, ახალი დირექტორი კი გვარწმუნებს, რომ ისევე გააგრძელებთ მუშაობას როგორც აქამდეო. ეს ორი ინფორმაცია თუ მართალია, გამოდის რომ აწი ივანიშვილმა უნდა მიხადოს ხელფასი იმაში, რომ ყოველ პარასკევს ვიხუმრო მასზე. ორმაგ შარში ხარ ბატონო, აი ეს ფავერაფეს ვერ დაუმარ. ერთი სიტყვით მეგობრებო, რაც ცვლილებებიც არ უნდა მოხდეს, ვანო შოუ თავის სარედაქციო პოლიტიკას არ შეცვლის და ამის გარანტიას მე გაძლევთ პირადად და დაგარწმუნეთ ახლავე. მოდი აქ შემოდი, თუ შეიძლება მართლაც არ ვაპირებთ არანაირი სარედაქციო პოლიტიკის შეცვლას. ხედავთ ადამიანს ჩაულებრივად, კი ბატონო. მიდი დასხებიჯო. დრასი ცულელი ეხო ვარ, როგორ შეიძლება შეიძლება სარედაქციო პოლიტიკა. ესე ანუ ყრუ და ყოტაბია, ესე რეალობას მოწმობდი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და დიდი მადლობა. უცნაური იყო, მაგრამ რა ვქნა. ასე რომ ჩვენი პოზიცია არ შეიცვლება, ძალა ევროპაშია და ბაგრაციონ ერთი ჩემია. არ ჟღეს კარგად, ხო? ამიტომ ვიფასო მეგობრო, რუსთავი ორი ჩვენია და ჩვენი იქნება ბოლომდე. ახალი დირექტორი პაატა სალია იმ დღეს მოვიდა ტელევიზიაში და განაცხადა, ცივილიზებულად მოვედიო. ძალიან კარგი, ცივილიზებულად მოსულ ადამიანს ჩვენ ცივილიზებულად ხვდებით. ჩემთვის არ არის ეს პრობლემა. იყო დრო, როცა უბრალოდ თავგასიებულს მეძახდნენ, მე მთავრობის ჯამბას, მე დემოკრატიის შუქურას, ჯანდაბას, რა ვიცი. ახლაც მზად ვარ, რომ დამიძახოთ ცივილიზაციის აკვანი. როგორმე არ. ბატონო პაატა, მეც ცივილიზებულად მინდა გითხრათ, რომ ალბათ გაგიგიათ ესეთი გამოთქვა, სადაც მიხვალ იქაური ქუდი უნდა დაიხურო, ხო? და იმედია თქვენი ქუდით არ აღარ მოსული ჩვენს ტელევიზიაში. სხვათა შორის, წუხელ უცნაური სიზმარი ვნახე. ძალიან უცნაური. ვითომ უდაბნოში ვიყავი და დავინახე ძირს თავისუფალი აზრი ეგდო. და დახმარებას მთხოვდა, მე თვითონ თავისუფალი აზრი მთხოვდა დახმარებას. მე წავდექი და ბოთლი წყალი მივაწოდე. ხო, ჩაულებია და ხო და ახლა მაინტერესებს, იცი რა მაინტერესებს, რომ ამ თავისუფალ აზს ეს ბოთლის წყალი დიდი ხანი ეყოფა თუ სექტემბრამდე შეიძლება გამოელიოს. აი ეს მაინტერესებს ყველაზე უფრო. ხუმრობა მათთვის, ვინც ევროსასამართლოსგან რუსთავი ორის სამუდამო დახურვას ელოდა. აწი თუ რამე გაგიჭირდებათ, ადით ყველაზე მაღალ მთაზე და ბოლო ხმაზე იღრიალეთ, რომ უსამართლოდ გექცევიან. მართალია ვერავის გააგონებთ ამ ხმას, მაგრამ გულს ხომ მაინც მოიფხანთ. აბა სხვა გზა არ გექნებათ, რა ვქნათ, თუ ფოტო მეგობრებო, ესეა რეალობა. უკვე ერთი თვეა პარლამენტთან გრძელდება აქცია. გადავიდეთ სხვა თემებზე, ეხლა არ არის სხვა თემაზე საუბარი საჭირო. ერთი თვეა გრძელდება უკვე აქცია გიორგი გახარიას გადადგომის მოთხოვნით, თუმცა შინაგან საქმეთა მინისტრს ისეთი დამცველების გამო უშნენ, რომლებსაც უცნაური არგუმენტები მოჰყავთ, თუ რატომ არ უნდა გადადგეს გახარია. მოდით ნახოთ ეს ვიდეო. მე მომწონს გახარია. რითი არის? აი ხო, იდო კაცი არის და ყვერებიანია. გაიგე? კი ბატონო. მოგწონდეთ მაგის გამო, მაგრამ წელს ზემოთ მაინც გადადგეს შეკაი ადამიანი, ხო შეიძლება რა?
გახარიას ხარდაჭერა გამოუცხადა აგრეთვე შევარდანის დროინდელა შინაგან საქმეთა მინისტრმა ჟანგის კაცმა კახა თარგამაძემაც. ეკვადრე შევარდანის დროს რკინის კაცი იყო და გავიდა დრო დაჟანგდა კაცი კოროზია ხო ხერი რამეა ხო ხდები. რა საინტერესოა რა თემურ თათარაშვილს თუ მოეწონებოდა კახა თარგამაძე. პრინციპში როგორ არ მოეწონებოდა ხა რკინის ყველებიანი მინისტრი მაინც სულ სხვა არის, იმიტომ რომ რკინის კაცი შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ რომ რკინის კაცი შეიძლება რკინის ოფილი რაფი ჩაიფა. ივანიშვილმა ცხადია გაამართლა გახარია 20 ივნისის ღამის ნადირობის გამო და განაცხადა რომ გავრილოვის ჩამოყალიბებაზე რომ ერთი ამბავი ატეხეთო 2016 წელს FSB-ს ყოფილი შეფი რო იყო ჩამოსული თბილისშიო მაშინ რატო არ მოიღეთ ხმაო ესე იგი 2016 წელს საქართველოში ძვირფასო მეგობრები ჩამოსული ყოფილი FSB-ს ყოფილი შეფი ანუ მე რო ვიყავი ხელისუფლებაში თუ რას გვაბრალებს ეს კაცი ვერ მიხვდი FSB-ს შეფი ყოფილი ჩამოსული რატო იყო ჩამოსული 20 ივნისის სისხლიანი ღამის შესახებ ბიძინა თქვა რომ მეორე დღეს გავიგეო მე ეს ყველაფერიო თურმე ძინებია არა დასვასაც კი შეუღვიძებია ღამით ბატონო ბიძინაო ბავშვებსო ტყუებს ესვრიანო მაგრამ ბიძინას მომავალი დრო ეგო ის თვითონ ესვრიანო ანუ აწი ესვრიანო და ამიტომ ძილი გააგრძელა ჩაულებრივად უთხარით რა გასაგებენაზე არ შეიძლება კაცო ბავშვებზე დამიზნები ტყუებს სროულობენ თქო სროულობენ თქო და რა გააჩერებდა საწოლში ამ კაცს კაცო ფიქსნიერ კაცს ხო იცით როგორი გულია ამავე ინტერვიუში ივანიშვილი განსაკუთრებით გაღიზიანებული ჩანდა რუსთავიორის ჟურნალისტების მიმართ, რომლებსაც რამდენჯერმე უთხარ რომ ზრდილობა ისწავლეთო, სად გაიზარდეთო, გაჩუმებას მიეჩვიეთო, ანუ გაჩუმებას მიეჩვიეთო, ეს ჩადებული ნაღმი იყო, გაჩუმებას მიეჩვიეთ, ამბები ეს ეჩხუბებოდა, მოკლედ ისეთი არაადეკვატური ხდება ხოლმე ეს ადამიანი თანდათან ეს კაცი რომ მალე შეიძლება აი ზოგადად ჟურნალისტებს აი კვაც კი ესროლოს ეს აი ჰედი ჰედი ისაგი და ესეთი რეაქცია აქვს ხოლმე აი აქამდე მიდის. გადავდივართ კიდე ერთ თემაზე. ჩატარდა აირაის ბორიგი კვლევები, რომლის მიხედვითაც კითხვაზე თუ რომელ პოლიტიკოსს ენდობა ხალხი, ივანიშვილი ათეულში ბოლო ადგილზე გავიდა ძვირფასო მეგობრებო. აი რა ვიცი რა კომენტარი გავაკეთე ხოლმე ამაზე. მომისმინე შენ ხმელი პირის სახის კაცი. შენ გეურები ხო? შენახული კაცი, შუბლთან ჭაღარით. ესაპირებ ერთი, მან მაინტერესებს. რა ვქნა გენასვალე მე რეიტინგებიდან გამომდინარე მოგმართავ ასეთო რომ იყო დრო ერის მამას გეზაგით მაგრამ ვერ შეიშვნე და რა ვქნა იყავი ახლა ხმელი პირის სახის კაცი და ვქნა ძალიან დიდი მადლობა ჩემს ოჯახს და მე დამრალებული ვარ ხმელი პირის სახის კაცი